რამდენიმე დღის წინ რუსთაველის გამზირზე ზაზა სარალიძის მხარდამჭერ აქციაზე მარნეულის რაიონის ცხოვრებმა ქართული ოცნების თავმჯდომარის ბიძინა იუანიშვილის და მარნეულის მერის თემურ აბაზოვის მისამართი შეიგინა. ეს ფაქტი აქციის სხვა მონაწილემ სოციალურ ქსელში გაავრცელა. Am video dar ამდენიმე დღეში სოციალურ ქსელში გავრცელდა ვიდეო, სადაც იგივე პიროვნებამ ოცნების მისამართით გაჟღერებული გინება უკან წაიღო და ბოდიში მოიხადა. ვიდეოს ათასობით ნახვა და 150-მდე გაზიარება ჰქონდა. Წყარო მოგვაწოდა კიდევ ერთი ვიდეო, სადაც სავარაუდოდ ასახულია, რომ ზემოხსენებული პიროვნება ზეწოლის შედეგად სახეზე შარდს ისმევს. ეს ვიდეო სოციალური ქსელით სხვადასხვა ჯგუფებში ვრცელდება. Namussuzsun sen. Benim de ne olur. ჩვენ მივაკვლიეთ ამ პიროვნებას და მის სახთან მისულებს პოლიციელები დახვნენ, რომლებმაც ის მარნეულის პოლიციაში წაიყვანეს. ჩვენ ვკითხეთ, მისი გადაყვანა უკავშირდებოდა თუ არა გავრცელებულ ვიდეოს. Შინაგან საქმეთა სამინისტროში გვითხრეს, რომ ამ ფაქტზე გამოძიება დაწყებულია 154 მესამე პრიმა მუხლით, რაც დამამცირებელ ან არაადამიანურ მოპყრობას გულისხმობს. Სოციალურ ქსელში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ამ პიროვნებაზე ზეწოლა ქართული ოცნების ადგილობრივმა წარმომადგენლებმა და მარნეულის მერმა განახორციელეს. მერი ამ ინფორმაციას უარყოფს. ხართო არა ამ განცხადების საქმის ხუთში ამ მიხედვით თუ არის ვიდეო? არა, არა, სახელმწიფოში არ მიხედვით. ხო არის ცნობ ამ ადამიანს ამ ხო არ ქონიათ? არა. Facebook-ზე საჯაროდ გაჟღერებული ინფორმაციით და ჩვენი წყაროს ინფორმაციით არის შარდი, რომელსაც სახელზე ისმის. და არაერთი წყარო ამბობს, რომ ეს მოხდა ზეწოლის შედეგად და ზეწოლა განახორციელა ქართული ოცნების წევრებმა და მათ შორის სახელდებით თქვენს. გაქვთ არა რაიმე კავშირი ამ ამბავს? არც გამიგია და პირველად მისმის. 10000-მდე ნახვა ჰქონდა და 100-ზე მეტი დაშეარება, გაზიარება სოციალურ ქსელში, თქვენ ეს ვიდეო არ გინახავ და არ გამიგია? არა, არ გამიგია და არც მინახავ. და მიხარია, რომ არც გამიგია და არც მინახავ, თუ ესეც შემთხვევა და ფაქტი მოხდა, როგორც თქვენ ახსენეთ. კი ბატონო, შეიძლება რომ გაჩვენოთ? არ იქნება სასიამოვნო ჩვენთვის. მე სამუშაო პერიოდში ვარ და არ უნდა რაღაცა მსგავსი იმით გავაგრძელო მუშაობა. ანუ არ არის სასიამოვნო, სასიამოვნო რაღაც ნახვა, როგორც სასიამოვნო შეიძლება იყოს ადამიანისთვის.